მოგესალმებით, ეს 30-ია, მე მაკაცინცაძე ვარ. გარემოს დამცველების უკმაყოფილება ყველაზე ხშირად დიდი ჰესების მშენებლობას უკავშირდებოდა. კრიტიკულია მათი შეფასებები ბუნებრივი რესურსების მიმართ დამკვიდრებული მომხმარებლური პოლიტიკისადმიც. პრობლემად რჩება ჰაერისა და წყლის დაბინძურების მაღალი ხარისხიც. კითხვები ისმის ავტომობილების ტექდათვალიერების გადავადების მიმართაც. რა შეიცვლება გიგლა აგულაშვილის მინისტრობის პირობებში 20-30-ის შეკითხვებს გარემოსა და ბუნებრივი რესურსების დაცვის ახლა დანიშნული მინისტრი უპასუხებს გადაცემის მეორე ნაწილში კი ნინუცა კახნიაური თელავის მუნიციპალიტეტის რამდენიმე სოფლის საერთო პრობლემით იყალთოდან ჩაგვერთვება. თელავის მუნიციპალიტეტის სამი თემის მოსახლეობა ერთ-ერთ მთავარ პრობლემად ადგილობრივ ხელისუფლებასთან კომუნიკაციას ასახელებს. მოსახლეობის ნაწილი უკმაყოფილო ადგილობრივი თვითმართველობის მუშაობით, ნაწილი კი აქტიურად ესწრება გამართულ შეკრებებს. თვითმართველობის თემაზე 20-30 შეკითხვებს უკვე სტუდიაში იურისტი უფლებადამცველი სოფო ხორგუანი უპასუხებს. მანამდე კი დღის აქტუალური თემების მიმოხილვა 20-30 წევრებთან ერთად. Მაღალი ფასისა და დაბალი სტანდარტის გამო ქართული სოფლის მეურნეობის პროდუქტების ევროპის ბაზარზე შეტანა თითქმის შეუძლებელია. საქართველოში ბაღების უმეტესობა საბჭოთა პერიოდშია გაშენებული ხილის თვითღირებულება კი იმდენად მაღალია, რომ მისი რეალიზაცია ადგილზეც კი პრობლემურია. კონკურენტუნარიანი პროდუქციის წარმოებისთვის კი ახალი ტექნოლოგიების ათვისება აუცილებელი. თემაზე კი 20-30-ის კონსულტანტი აგრარულ საკითხებში მალხაზ ხაზარბეგიშვილი ისაუბრებს. მალხაზ, მოგესალმები. რა უნდა გაკეთდეს იმისთვის, რომ ქართული სოფლის მეურნეობის პროდუქცია კონკურენტუნარიანი გახდეს? მოგესალმებით. კონკურენტუნარიანობის ამაღლება დამოკიდებულია ახალ ტექნოლოგიებზე, ფინანსურ შესაძლებლობებზე, ფერმერთა ინფორმირებულობაზე. უახლეს ტექნოლოგიები შეუდარებლად მეტისარგებლის მომტანია. მაგალითად, თუ ტრადიციული ვაშლის ბაღის მოსავალი ჰექტარზე საშუალოდ 5 ტონას შეადგენს, თანამედროვე ბაღში ადჯერ მეტია და ჰექტარზე მოსავალი 40-50 ტონას აღწევს. საბაღო მეურნეობის რამდენიმე ტიპი არსებობს. სტანდარტული, ასეთია ჩვენი ბაღების უმეტესობა, მეორე ნახევრად ინტენსიური, მესამე ინტენსიური. ეს მეთოდი მსოფლიოში ყველაზე გავრცელებულია და მეოთხე სუპერ ინტენსიური ბაღი. მალხაზ, რატომ არის ინტენსიური ტიპის ბაღი მსოფლიოში ყველაზე გავრცელებული, ანუ რა უპირატესობები აქვს მას? ინტენსიური ბაღის ხეხილი მცირე სიმაღლის და მოცულობისაა, რაც ამარტივებს მცენარის მოვლას და მოსავლის აღებას. ინტენსიური ბაღი მხოლოდ სუსტ ნაგალასადირებზე დამყნობელი ენერგიები ჩენდება. ამ ტიპის ბაღი ბევრად უხმოსავალს იძლევა, 40-50 ტონას ჰექტარზე. ზოგიერთი ჯიშები კი უფრო მეტსაც. ასეთი ბაღები ნაყოფს ხშირად პირველივე წელს იძლევა, სრულად ნაყოფიერება კი მე-3-4 წლიდან იწყება, თანაც ნაყოფი მაღალი ხარისხისაა. მალხაზ, ამ უპირატესობების ფონზე რა უშლის ხელს ვთქვათ გლეხს თუ ფერმერს ამ შემთხვევაში ინტენსიურ მებაღეობაზე გადავიდეს? პრობლემა არაერთია, თუნდაც ფერმერების ინფორმირების დაბალი ხარისხი, მაგრამ მთავარი მაინც ფერმერების მწირი ფინანსური შესაძლებლობებია. მაგალითად, ვაშლის ნერგები 1 ჰექტარზე დაახლოებით 7000 ლარი ჯდება. ამას ემატება მორწყვის სპეციალური სისტემის და სხვა ტექნიკური ხარჯები. ფინანსური პრობლემის მოგვარებისთვის მთავრობამ პროგრამა დანერგე მომავლის განხორციელება დაიწყო. თუმცა საბოლოოდ ახალი ტიპის მეურნეობა შესაბამისი კვალიფიკაციის ფერმერი ესაჭიროება. ძალიან დიდი მადლობა მალხაზ ხაზარბეგიშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში და დღეს კიდევ ერთი თემა. ჩრდილოეთ ევროპაში რუსეთის საზღვართან ნატოს მასშტაბური სამხედრო სწავლებები მიმდინარეობს. 11 მაის ორკვირიანი ქართულ-ამერიკული სამხედრო წვრთნა საქართველოშიც დაიწყება. რუსეთის საზღვრებთან მიმდინარე და დაგეგმილ სამხედრო სწავლებებზე ქეთი ჩოხელი ისაუბრებს პირდაპირ ეთერში. ქეთი, რა მიზანს ემსახურება რუსეთის მოსაზღვრე ქვეყნებში ერთდროული სამხედრო წვრთნები? საღამო მშვიდობისა. ეს არის დაგეგმილი სწავლებები, რომლებიც მიმართულია ამ ქვეყნების თავდაცვის უნარიანობის გაძლიერებისკენ. თუმცა რუსეთ დასავლეთის დაპირისპირების ფონზე ისინი ამერიკის შეერთებული შტატების მხრიდან პარტნიორების მხარდაჭერის დემონსტრირებასაც წარმოადგენს. ესტონეთში სამხედრო წვრთნაში 13000-ზე მეტი ჯარისკაცი მონაწილეობს. ნორვეგიაში ნატოს საზღვაო სამხედრო ძალების მომზადება მიმდინარეობს. რუსეთის მეზობელ კიდევ ორ ქვეყანაში, პოლონეთსა და ლატვიაში ნატოს სწავლება უკვე თვეზე მეტია, რაც გრძელდება. საქართველოში კი ვაზიანის პოლიგონზე ქართულ-ამერიკულ წვრთნაში ამერიკულ ჯავშან ტრანსპორტიორებს გამოიყენებენ. სწავლების მიზანი ნატოს სწრაფი რეაგირების ძალებისთვის ქართული ჯარის მომზადებაა. ეს ის შენაერთია, რომლის შექმნის შესახებაც გადაწყვეტილება ალიანსმა უელსის სამიტზე მიიღო. ქეთი, რუსეთი მისაზღვრებთან ნატოს გააქტიურებას ყოველთვის ძალიან მწვავედ განიცდის. ამჟამად როგორია მოსკოვის რეაქცია, თუ გაკეთდა უკვე განცხადებები? რუსეთის საგარეო უწყებას ოფიციალური განცხადება ჯერ არ გაურცელებია. თუმცა ცნობილია, რომ რუსეთი თავის მხრივ სამხედრო სწავლებას ჩინეთთან ერთად ხმელთაშუა ზღვაში გეგმავს.
Bolo ertiz liz ganmalobashi ruset mauke ara erti mashtaburi tsurtna gamarta, machoris okupirebul da aneksirebul teritoriebzec. Kremli NATO-s manevrebze gansakutrebit mtkivneulat aghmosavlet evropis kveqnebshi reagirebs. Februarie, Sergei Lavrov m-a pildat pirganat schadarom. Alianși sakartvelos chasatrevat NATO tu morignabijebs gadadgams. Moscovia mas shesabamisi zomebi tu pasuhebs. Shesabamisi zomebi tu pasuhebs atskhadebs Lavrov. Aris tu ara NATO rusetis sapasukhonabijebistvis mzad. Alianț Mastrapi reagirea bizale, bizgaur mage, bizgadat cu tileba miro, amitis taldatis unariano basadzlierebs. Dres meorem soplio omis dasrule bizsamus datit listavze. Europa uk iduresat militarize bulia. Pineci rezerviste biz uprecedento mobilizacia gamutshade bulim. Aksanishnavierom Norvegii sanapirostan mimdinare samhedros avle bisas. NATO samhedroebit alkvesha nave bizagmochena sada ganat gurebaze imushaveden. Eskip irda pirip asuhia rusetis alkvesha activo baze regionshi. Daniel Didi madloba, pirdapir etershi Kheti Chokheli saubrobda da dghis mtavari tema garemos datsvis akhali ministri sakadro tsvlilebs ar gamoritskhavs. Tumtsa vin darcheba tanamdebobaze da vis daemshudobeba Gigla Agulashvili auditis dasqnaze ikneba damokidebuli. Rogori ikneba ministr Agulashvili sakadro politika garkveulia, tumtsa rogori ikneba misi ministrobis pirobebshi kveqnis garemos datsviti politika. Randomime tsutshi chven shekitkhobs ukve Gigla Agulashvili upasukhebs, manamde ki ertad vnakhot ra problemebze saubroben garemos damtsvlebi. Arșeile bagaremos de sus sam-ministru, iho sam-ministru tavestu este energetic este economic, sam-ministru e bizahten rom, cere economic, a da mere garemos de sus. Sanam ce încui knepase temit gomada, sanam ce întui trum investori hmertia, araperei arșeile bagaremos de sus, svis haris, hmi martule bitugate sobiske. Tot acea etilis fero a cam de ihoda, zalem nișnulovanie, dau inahot isro, garemos de sus arari, calke, stucat. Salke era hata slakit. Hei, saris, zalen, rembravali sferu, schwadashua, tu ginat energetica stan, tu ginat regionalul ganvitare bastan, tu ginat soplis murno bastan, aris, kada kotili, da, nișnovanie, slinki bim nahot. Prundebit, pirdapir eterši studiaši, stumradim qopeba garemos da bunebrivi resursebis datsvis ministri Gigla Agulashvili, batonu Gigla, mogisalmobi da zalyan didi madloba rom dagvitmet dro. Batonu Gigla, bunebrivi resursebis zomieri mokhmarebis paralelurad bunebrivia zalyan mishnolovani agive hesebis mshenebloba da ekonomikis ganvitareba. Tumtsa saintereso rogor apirebt vtkvat am balansis datsvas da shepasebis ra kriteriumebit isargebrat. Mogisalmobit, didi madloba moqovisatvis, es aris chen pirveli stumroba. Am studiași, gemunebit moțobul studiași, inda mogilocot, da, arma pe bebi disurot, da, am avedros, platmaul, da, și moctavazot, rom, racelio, meti informația, gavam celot, sa zgadu ebași, am temeți. Hadas mu ghitua asta, dacă au și revit, racelio, hepa, am ghitua asta, mi-a luat pe rev, da, sa ministro, bune brevi, arti, gmam, sta, helis, hleba, gamo, igonos, velocipeti, radgan, optimaluri tanam șrom loba, mașin roca orive interesi, შეიძლება იქნას დაკმაყოფილებული, ერთის მხრივ გარემოს დაცვითი ინტერესები, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია და მეორის მხრივ გნებავთ ეკონომიკის განვითარება, მათ შორის ენერგიის განვითარება, ეს უნდა შევძლოთ, ეს ოქროს შუალედი უნდა ვიპოვოთ და ამ ოქროს შუალედის პოვნისათვის ჩვენ გვჭირდება გარკვეული აქტიური ღონისძიების გატარება. მაგალითისთვის მინდა გითხრათ, რა თქმა უნდა, კითხვები ჩდება ხოლმე ყოველთვის, მათ შორის მაგალითად საწყეო ფართობიდან, ზოლიდან, ამორიცხვის ფაქტორი. პირობითად ავიღოთ მაგალითად ელექტროგადამცემი ხაზები, ამ ტიპის ფართობების გასწრივ თუ ჩნდება ისეთი მცენარე, მათ შორის წითელ წიგნის ნუსხაში შეტანილი მცენარეც კი, ის უნდა მოიჭრას, რადგან ის საფრთხის შემცველია, შესაძლებელია გამოიწვიოს გარკვეული პრობლემა, მაგრამ არის ისეთი საქმიანობა, რომლის დროსაც ჩვენ ვითხოვთ და კანონმდებლობა ავალდებულებს ინვესტორს, პოტენციალურ, ასე ვთქვათ, გარემოზე ზიანის მიყენებელს კომპენსაციას. Და აქ არის კოეფიციენტი 1-10-ზე, 1 მოჭრილის ხის ნაცვლად, მაგალითად უნდა დაირგას, განხარებული იქნას, და ჩვენ ფიქრობთ აქ რაღაც სიახლეები შემოვიტანოთ, და ამ სიახლეების შემოტანაში ყველა ინვესტორი. იგივე შუახლეფესის შემდგომ შემთხვევაში გავიხსენოს ეს საკითხი, წითელ წიგნში შეგიძლიათ კი ბატონო მცენარეები. მე შეიძლება აი გუშინ მკითხულობდი საღამოს ლიბერალში იყო სტატია და ამ სტატიაში იყო ლაპარაკი იმასთან დაკავშირებით, ზოგადად მედიაში გავრცელებული ინფორმაციას თვალს ვადევნებ აქტიურად. Da, vireb și rata informația asta, mașinile sunt loc gada la măsură. Ano, concretul, Gigla, batonul, Gigla, cu e gaut.
კონკრეტული გეგმა და სტრატეგია იყო, არის და მოქმედებს, მთავარი რა არის? ეს საკანონმდებლო ჩარჩო არსებობს, მაგრამ მთავარია საკანონმდებლო ჩარჩოს განხორციელების პროცესი როგორია, როგორია მისი ახსრულება, როგორია შემდეგ მონიტორინგი. Მაგალითად, დღემდე ასეთი მოქმედებს ვითარება, რომ ინვესტორს ვეუბნებით, რომ ერთის ნაცვლად 10, მაგრამ ინვესტორის მიერ ამ პროცესის განხორციელება შეიძლება იყოს ნაკლებ ეფექტური. Da, amitom შესაძლებელია რომ ჩვენ უკვე სამინისტრო როგორც ნაკლებ ეფექტური აღასრულოს. Მან დარგახები, მაგრამ შემდგომი მოვლის პატრონობის თვალსაზრისით დავუშვათ. Ეს არ არის მისი პირდაპირი საქმიანობა, პასუხისგებლობა რა თქმა უნდა არის, მაგრამ ამ შემთხვევაში ის შეიძლება ნაკლებ წარმატებული იყოს ვიდრე სპეციალისტები და მე ვფიქრობ რომ შესაძლებელია ინვესტორს დაეკისროს ფინანსური ვალდებულება, ხოლო განხორციელება ამისი დაევალოს სპეციალისტებს, რომლებიც მოუვლია კიდეს და ამ შემთხვევაში ჩვენ მივახცევთ პასუხისგებლობის ინდივიდუალურ ორგანიზაციას, ანუ ერთი უცხება ან რომელიმე დავშავ თუ აქ ვლაპარაკობთ ბიზნესის განვითარებას და ამასაც ხარს დაუჭერ რომ დავშავ სამინისტრომ შეიძლება ინტერესთა გამოხატვა გამოაცხადოს რომ დაინტერესებული პირები ამ შემთხვევაში ნებათ შეზღუდული პასუხისმგებლობის საზოგადოებები შეიქმნას რომლებიც ამას გააკეთებენ ანუ ინვესტორი ფულს გადაიხდის ტენდერს გამოაცხადებს სამინისტრო და ვიღაც ამას გააკეთებს მე მაინტერესებს ეს არის თქვენი პოზიცია თქვენი პერსონალურად თქვენი გეგმა თუ თქვა უკვე კონდოთ გარკვეული კონსულტაციები თუნდაც ენერგეტიკის სამინისტრო არა, ეს არის მოგეხსენებათ არასრული 48 საათია, რაც მე სამინისტროში დავიწყე, მივედი და დავიწყე მუშაობა და ამ შემთხვევაში ეს არის პირველი მოთხოვნები, პირველი კონსულტაციები ჯერ სამინისტროს შიგნით, რადგან პრობლემები, რომელსაც ჩვენ ხედავთ, რომელზეც ჩვენ ვლაპარაკობთ ზოგადად პერსპექტივებზე, მე მინდა ვთქვა, რომ ჯერ კარგ დადებით პოზიტიურ მესიჯებად არ გარდაიქმნება, რადგან მაგალითად პირობითად ვთქვა, რომ ჩვენ შევქმნით ნარჩენების მართვის კოდექსი, ხო დავუშვა? ხარ ნარჩენებზე მაქვს ლაპარაკი, მაგრამ მოქალაქეებისთვის ეს ბევრს არაფერს ამნიშნავს. ჩვენ ვამბობთ, რომ მაგალითად სატყეო პოლიტიკას შევცვლით, მაგრამ ამ დროს მოქალაქეები ხედავენ, რომ ხეთყე ისევ იჩეხება, ამ დროს ქალაქები ხედავენ, რომ ხმება ხეები დაუშვათ გარკვეული დაავადებებია და ამ თვალსაზრისით საჭიროა ძალისხმევების კონსოლიდაცია, გაერთიანება, პასუხისმგებლობის ინდივიდუალიზაცია და მე მზად ვარ დღესვე მქონდა მაგალითად საუბარი თბილისის სატყეო დეპარტამენტის ხელმძღვანელთან, ხალხმასთან მექნება დამეტებითი კონსულტაციები, რადგან ჩვენ მინდა რომ სამინისტრო ფლიანად პოლიტიკაზე იყოს პასუხისმგებელი მთელი ქვეყნის მასშტაბით და აღარ იყოს პასუხი იმასთან დაკავშირებით, რომ ისეთ რა ჩვენი კომპეტენცია დამთავრდა X წერტილში და მეორე სხვისი კომპეტენცია დაიწყო. იგივე შეიძლება ითქვას მაგალითად ბრაკონიერებთან დაკავშირებით. ახლა წარმოიდგინეთ მაგალითად უკანონო თევზჭერა. ჩვენი კომპეტენცია მთავრდება თევზჭერის პროცესში, ხოლო თევზის გადამუშავების და მოხმარების პროცესში უკვე სხვა ორგანოები უნდა ჩართონ. ჩვენ გეგმავთ პირველადი კონსულტაციები ამასთან დაკავშირებით უკვე მქონდა, რომ გავაფორმოთ მემორანდუმი შინაგან საქმეთა სამინისტროსთან ერთის მხრივ და მეორე მხრივ გავაფორმოთ მემორანდუმი ფინანსთა სამინისტროსთან მის შესაბამის უწყებასთან, რომ შეიკრას ერთიანი წრე, რომ პროცესთან დაკავშირებით არ დარჩეს, ნუ გნებავთ შავი ხვრელი და გნებავთ თეთრი ლაქა, სადაც იქნება თავის მართლების საშუალება, რომ არა, ეს ჩემი კომპეტენცია არ იყო. ამ თვალსაზრისით ეს შეეხება ბრაკონიერებას, ნადირობას, უკანონო ნადირობას, ეს შეეხება უკანონო თევზჭერას, ეს შეეხება ხის უკანონო მოჭრას და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ზოგადად მოტივირებული ვართ და ეს პროექტი მუსირებდა, მუშაობდა და მე მზად ვარ რომ განვაახლო ეს თემა, რომ ტყესთან დაკავშირებით, ტყის ჭრასთან დაკავშირებით ჩვენ შევთავაზობთ სერვისი. ის კი არა რომ დაუშვათ ბევრი მსურველი შედიოდეს ტყეში, ლიცენზიას ყიდულობდეს და ჭრიდეს ხეს და შემდეგ არის უამრავი შემთხვევა უკანონო ჭრების. მარტო კახეთში მაგალითად გამოვლინდა 6000 კუბურ მეტზე მეტი ჭრა. ეხლა წარმოიდგინეთ მთელი საქართველოს ეს გამოვლენილი რამდენი იყო, რამდენი არ არის გამოვლენილი და საქართველოს მასშტაბით რამდენზე გვაქვს ლაპარაკი, ხო? ჩვენ ხო როცა ვლაპარაკობთ დეკლარაციულ განცხადებებს რომ აკეთებს რომ გარემოს დაცვის საკითხებში ბუნების ზრუნვის დროს ჩვენ ნებისმიერ ხარჯს როცა ვეწევით, ეს ხარჯი არ არის, ეს არის ინვესტიცია მომავალში. ეს ლოზუნგი, ეს დეკლარირებული უნდა გარდაისახოს კონკრეტულ ქმედებებად და ძალიან მნიშვნელოვანია რომ ამ პროცესში ჩავთოთ ადამიანები, ჩვენი საზოგადოება. გასაკიცხი უნდა გახდეს
დანაგვიანება, განსაკითხი უნდა გახდეს უკანონო ნოჭრა, განსაკითხი უნდა გახდეს. დანაგვიანებასთან დაკავშირებით ცოტა მოგვიანებით აუცილებლად გითხავთ ბატონ გიგვათ, ნადირობა და თევზჭერა ახსენეთ და ნადირობისა და თევზჭერის მოყვარულთათვის თუ შეიძლება ასე თქვა საბჭოთა კავშირის შემდეგ თითქმის ფაქტობრივად არაფერი შეცვლა. Და რამდენად ჩემთვის არის ცნობილი ეს არაოფიციალური მონაცემები, თუ საქართველოში დღეს არის 150,000-ზე მეტი მეთევზე და მონადირე. Ამ სფეროს რეფორმირებასთან დაკავშირებით თუ გაქვთ თქვათ რაიმე გეგმა? Კი, გვაქვს გეგმა, უკვე აი ამ 48 საათში მე მოვახერხე, რომ ასე ვთქვათ, გავიცანი ახალი ადამიანები, ზოგი ფიზიკურად, ზოგი ვირტუალურად. Თანამედროვე საკომუნიკაციო საშუალებები იძლევა შანსს, რომ ბევრ ადამიანთან კონდეს კომუნიკაცია და ჩემ და სასახალოდ აღმოჩნდა, რომ ძალიან ბევრი ადამიანია, რომლებსაც აქვთ ხედვაც, რომლებსაც აქვთ პოზიციაც, რომლებიც პარალელურად იბრძვიან და მოქმედებენ, რეალურად მაგალითად ენდემური ჯიშის თევზის სახეობების გამრავლებისათვის და რომლებიც არიან მოტრფიანები მაგალითად სპორტული თევზაობისა. Და მე ვფიქრობ, რომ აი ეს პროცესი, რითაც მე დავიწყე მუშაობა, რომელიც პირველ რიგში გულისხმობს ძალიან მნიშვნელოვან აი ამ ასეთ ადამიანებთან კომუნიკაციას, არამარტო სამთავრობო და არასამთავრობოები, არამარტო დაუშვათ განემოს დამცველები, არამედ ყველა დაინტერესებული ადამიანი, ეს მომცემს საშუალებას, რომ უახლოეს მომავალში ამ კონცეფტს ჩამოვაყალიბოთ. კი ბატონო, ამ მიმართულებითაც უნდა ველოდოთ ცვლილებებს. ბატონო. კარგით, რა შეიძლება ჰესებს ბატონო გიგლა წინასაარჩევნო პროგრამით ქართულმა უცნებამ უარი განაცხადა დიდი ჰესების მშენებლობაზე, თუმცა ხელისუფლებაში მოსვლის შემდეგ ეს დაპირება აღარ შესრულდა. საინტერესოა, თქვენ თუ გაქვთ რაიმე კონკრეტული გეგმა ამ მიმართულებით? მოდი დავაზუსტოთ, რომ არ შესრულდა დაპირება ამ შეფასებაში, თლად ვერ გამოკვებით და ვერ დაგეთანხმებით. საქმე იმაშია, რომ აქ შეფასების ამბავია, მცირე ხესი, დიდი ხესი და მთავარი ის კი არის მათი ზომა, მთავარი არის რა მავნე გავლენა შეიძლება მოახდინოს მათ გარემოზე. ასეთ შემთხვევაში შესაძლებელია გქონდეს მცირე ხესების კასკადი და უფრო მეტი ზეგავლენა მოახდინოს უარყოფითი, ვიდრე ერთმა დიდმა ხესმა. მთავარი ეს არის, მთავარი არის ის, რომ მოხერხდეს და უშუალოდ იმ პრინციპების დაცვით, რომელსაც ჩვენ ვეძახით ევროპულ პრინციპებს, რომელდება ევროპული პრინციპების დაცვა ბატონო. უნდა მოხდეს. Unda mohtes. Ekhla me minda gitkhat enti rame. Khshir shemtkhvebashi ჩვენ არ გვაქვს ნდობა, მაღალი ხარისხის ნდობა საზოგადოებასთან. ამისთვის, აი მაგალითად უახლოეს დღეებში ხვალ ხდები მე ნაშუად ღერს ევროპელ ექსპერტს, რომელიცაც აქვს საკმაოდ მაღალი ავტორიტეტი ევროპაში, ევროკავშირის ქვეყნებში და იმის გამო, რომ ჩვენი ავტორიტეტი გაფლანგულია, ვეყნობით და მოვიწევთ და გვინდა, რომ ამ ტიპის აქტივობებით და საზოგადოების ჩართულობით დავიბრუნოთ ნდობა. იმიტომ რომ ჩვენ სიტყვას ფასი უნდა ჰქონდეს, ჩვენი ექსპერტების სიტყვას ფასი უნდა ჰქონდეს და ეს მიიღწევა ზუსტად ჩართულობით, კომუნიკაციით, აქტიურობით. შეიძლება თუ არა? კი, მე ვამბობ, რომ ეს შესაძლებელია. მე ვამბობ, რომ ამ ბიზნესს უნდა მივხვდეთ, იმიტომ რომ ენერგეტიკის განვითარების გარეშე, ეკონომიკის განვითარების გარეშე შეუძლებელია ქვეყნის პროგრესზე ორიენტირება ერთის მხრივ, მაგრამ ენერგეტიკაც, პროგრესიც, ყველაფერი დაგრჩება, ну ай ძალიან დიდი პრობლემა შეექმნება ჩვენს მომავალს, თუ გარემოზე არ ვიზრუნებთ, ხო? პარალელურ რეჟიმში. პარალელურ რეჟიმში. ამიტომ ეს ბალანსი არც ერთ შემთხვევაში არ უნდა დავარღოთ. არც ერთმა არ უნდა იზარალოს. თუ წეგნას ვამბობ, რაღაც გამოსავლები არსებობს და ამ გამოსავლების ზრუნავია. კი ბატონო, ბატონო გიგლა, ევროპა ახსენე და ასოცირების ხელშეკრულების გარემოს დაცვის მიმართაც გვაკისრებს გარკვეულ ვალდებულებებს, რამდენიც ჩვენთვის და ყოველთვის არის ცნობილი ეს. თქვენ რამდენად მზად არის ქართული მხარე ფართოდ გახსნას კარი, ასე ვთქვათ, იგივე თანამშრომლობისთვის საერთაშორისო ორგანიზაციების გულისხმობა ამ შემთხვევაში და აიღოს გარემოს დაცვითი ვალდებულებები და რაც თავარი შეასრულოს, არამარტო აიღოს. ზოგადად გარემოს დაცვითი პრობლემები ეს ისეთი სფეროა, რომელიც არ წდება სადმე ლოკალურად, გნებავთ ერთ ქვეყანაში და ამიტომაც ამ სფეროში ძალიან ბევრი საერთაშორისო ორგანიზაცია თანამშრომლობს, მათ შორის ჩვენთანაც, ამისთვისაც ზოგადად ამ ქვეყანაში ძალიან ბევრი სიკეთე გაუკეთებიათ მათ და ეს პროცესი გაგრძელდება, რა თქმა უნდა. ხოლო ხსენებულ კონტექსში, რაც ღრმა და ყოვლისმოსელი სავაჭრო სივრცის და ასოცირების ხელშეკრულების კონტექსში იყო დასმული, მინდა გითხრათ, რომ უკვე შექმნილია სამინისტროში
specialuri დანაყოფი, სამსახური, რომელიც ზუსტად ამ მიმართულებით მოქმედებს, რომელსაც აქვს უკვე რამდენიმე თვე არა შექმნილია, უბრალოდ ეხლა როდესაც ჩვენ ნახეთ, არის გაწერილი სამოქმედო გეგმა, ერთგვარი საგზაო რუკა და მინდა გითხრათ რომ იმ შეთანხმებული გრაფიკის წინ ერთი ნაბიჯით მივდივართ. Ჩვენ არ გვინდა დროს და მოვლენებს გავაცროთ, უფრო სწრაფად შეგვიძლია რა საქმეშია, იცით? Თავარია რომ ამ ნაბიჯებს მარტო ნორმის მიღება ხო არ არის საზოგადოება მისი ამ ნორმის იმპლემენტაციისთვის ხო უნდა იყოს მზად. Ამიტომ აქ არის პროცესი და ამ პროცესში არის ერთი მხრივ ნორმის შეცვლა, ნორმის მიახლოება, საკანონმდებლო ჰარმონიზაცია. პირველ რიგში რის შეცვლა გვევალება? პირველ რიგში რის გათვალისწინება რატიპის რეკომენდაციის? Პირველ რიგში ჩვენ გეგმავთ ზუსტად მეტი ჩართულობის უზრუნველყოფას. Თანამონაწილეობის კომპონენტის მონაწილეობასთან პარინარჩენების კოდექსის მიღება ასევე ერთ-ერთი პირველი ასე თქვა ნიშნული კომპონენტია. მეტი ჩართულობაში ანუ საერთაშორისო ორგანიზაციები გარემო ვინ იგულისხმება? მოქალაქეები. მოქალაქეების მეტი ჩართულობა. კი არა, კი ბატონო, ბატონო გიგლა, ჰაერის დაბინძურება არის ერთ-ერთი საკმაოდ პრობლემური საკითხი, განსაკუთრებით ჰაერის დაბინძურების მაღალი ხარისხი. თქო გარემოს დამცველების შეფასების ეს არის ერთ-ერთი მთავარი პრობლემა, ასევე აცხადებენ რომ არ ხდება მონიტორინგი ამ მიმართულებით. Tu gata, tkven tava da mimartulebit konkretuli gegma uge chamoqalebebuli. Albat ar ikneboda urigo rom სტატისტიკები შეგვედარებინა, მაგალითად საქართველოში როგორია ჰაერის დაბინძურების ხარისხი და უშენ როგორია სხვა ქვეყნებში, იქნებათ ჩვენს მეზობელ ქვეყნებში. მათ შორის თბილისი, ალბათ თბილისი არის ყველაზე ინტენსიურად დასახლებული პუნქტი, სადაც შეიძლება ვილაპარაკოთ და ასევე შეიძლება ვილაპარაკოთ ჭიათურაზე, ზესტაფონზე, მაგრამ თბილისი ერთ-ერთი მნიშვნელოვანია. თბილისში ხდება მონიტორინგი, არის 4 სადგური, მათ შორის ერთი ავტომატურია, უახლოეს პერიოდში 3 სადგური ასევე ავტომატური გახდება, იაპონელები გვეხმარებიან და იაპონური გრანტის მეშვეობით ჩვენ შეძლებთ რომ აქაც ავტომატური სადგური გახდეს და ხდება ძალიან ბევრ დამაბინძურებელ კომპონენტზე შემოწმება. სხვადასხვა საწვავი, მინდა გითხრათ, ერთ-ერთი ის კომპონენტია, რომელიც მნიშვნელოვან როლს თამაშობს. და ხშირად არის ხოლმე ინფორმაცია იმასთან დაკავშირებით, რომ აი ჩვენს უხარისხო საწვავში რომლის ნორმები. მე მინდა გითხრათ, რომ ბოლო პერიოდის განმავლობაში ნორმირების მიხედვით სამჯერ შემცირდა ბენზინში გოგირდის შემცველობის ნორმა და მინდა გითხრათ, რომ ჩვენ როცა ვამოწევთ ჩვენი შესაბამის სამსახურები, საწვავის ხარისხი არის ნორმაში. ლაპარაკო ბენზინზე. დიზელის შემთხვევაში, ცალკეულ შემთხვევაში არის ხოლმე უმნიშვნელო გადახრები, მაგრამ მე რომ დინამიკაზე წარმოდგენა შევქნა მსმენელისთვის, მაყურებლისთვის, მინდა გითხრათ, რომ 2017 წლისთვის საქართველოს ექნება საწვავისთან დაკავშირებით ისეთივე სტანდარტი, როგორი სტანდარტიც მოქმედებს ევროკავშირში. 2017 წელი ახსენეთ, ბატონო გიგლა, საინტერესო და ასევე აცხადებთ, რომ ბენზინის რაც შეეხება სტანდარტის, ანუ ევროპის სტანდარტს გულისხმობთ ამ შემთხვევაში. დიახ, დიახ, ხომ არის ევრო 6, ევრო 5, ევრო 4. დღევანდელი ჩვენი სტანდარტები შეესაბამება ევრო 4 სტანდარტს, ანუ ჩვენ მივედით აქამდე და ეხლა სტანდარტის დაწესება პრობლემა არ არის, ხვალმე შეგვიძლია სტანდარტი დავაწეროთ ასეთი ტექნიკური რეგლამენტის მიხედვით, მაგრამ ჩვენ ამას ვაკეთებთ ეტაპობრივად, რომ ბიზნესი მოყვეს და ამავე დროს ეს გეგმა იყოს ნაბიჯ-ნაბიჯ განსახორციელებელი და პრობლემა არ შექმნას. ხვალ რომ გამოვაცხადოთ თავში. ეს საწვავს სავარაუდოდ გააძვირებს. იცით რა არის? საწვავს სავარაუდოდ გააძვირებს. ხარისხის ამაღლება ბუნებრივია საწვავს ფაზეც შესაძლოა, მაგრამ არა მის. სავარაუდოდ. კი ბატონო, ასევე ძალიან მნიშვნელოვანია ავტოტეკ დათვალიერების კანონის მიღების გადავადება. კი ბატონო, ყოველდღიურად ახანგრძლივებს ფაქტია ეს. ჰაერის დაბინძურების პრობლემას. რატომ ვერ მოხერხდა ამ თემაზე თქვა ამ დრომდე გადაწყვეტილების მიღება და თქვენი სამინისტრო თუ იქნება მხარდამჭერი ამ კანონის მიღების თქვენ დაკავშირებით? ჩვენი სამინისტრო ყოველთვის და არა მარტო სამინისტრო, მე მინდა თქვა ამ შემთხვევაში ხელისუფლების სახელით, რომ ყოველთვის იქნება პროგრესზე ორიენტირებული, მომავალზე ორიენტირებული. მომავალზე ორიენტირება ნიშნავს ჩვენი მომავალი თაობისათვის უკეთესი ჯანმრთელი ჯანსაღი პირობების შექმნას. და რა თქმა უნდა, ჩვენ უნდა ვიზრუნოთ იმაზე, მათ შორის ამ კომპონენტში ეს ძალიან პაზლივით პატარა კომპონენტებია, რომელთაც ჯამში ერთიანი სურათი უნდა შექმნას. ხო, მაგალითისთვის ახლა თქვენ ისეთ საინტერესო თემებზე საუბრობთ, მანამდე სტუდიაში შემოვიდოდი, სურვილი მქონდა მეც კი გვერდებულიყავით ამ საუბარს, მაგალითად იგივე კვების საკითხი ძალიან მნიშვნელოვანია განსაკუთრებით ახალგაზრდებში, განსაკუთრებით მოზარდებში, რადგან კონკურენტუნარიანი თაობა შეიძლება ვერ გავზარდოთ იმის გამო, რომ მათ სათანადო კვება ვერ მიიღონ.
ამიტომ კვება, ჰაერი, ჯანსაღი გარემო, ეს ყველაფერი უზრუნველყოფს პროგრესზე ორიენტირებული სახელმწიფოს ჩამოყალიბებას. ან თქვენი სამინისტრო იქნება მხარდამჭერი. ამაზე რა თქმა უნდა მხარს დავუჭერთ, მაგრამ უნდა გავითვალისწინოთ ყოველთვის. მე ყოველთვის ვარ მომხრე, არა უკიდურესობებისკენ არ ვიხრები, ყოველთვის მხარს უჭერ ეტაპობრიობას, არა რევოლუციურ გარდაქმნებს, არამედ ევოლუციურ გარდაქმნებს და მე ვფიქრობ, რომ ეს პროცესიც უნდა განვითარდეს. Magalitat, წინასწარ უნდა დაიწყოთ საინფორმაციო კამპანია იმისათვის, რომ მოქალაქეებმა იცოდნენ, რომ რომელიღაც X წლიდან ჩვენ დაიწყებთ შეზღუდვას, რომელიღაც წლამდე გამოშვებული ავტოსატრანსპორტო საშუალებების ექსპლუატაციისა, რომ ეტაპობრივად გავიყვანოთ დაუშვათ მოხმარებიდან ძველი ავტოსატრანსპორტო საშუალებები. აქ არის არამხოლოდ დაბინძურების, არამედ სხვა რისკების თემაც, მაგრამ ამის პარალელურად მოქალაქეები ითხოვენ, რა თქმა უნდა, და აბსოლუტურად კანონიერად ითხოვენ ხოლმე იმას, რომ ამ შემთხვევაში გზები უნდა იყოს კარგი, სწორია უნდა იყოს და ამიტომ ეს ჩვენ უნდა უზრუნველყოთ, ინფრასტრუქტურა უნდა განვითაროთ და უნდა იყოს საწვავი ხარისხიანი. ამიტომ ბევრი კომპონენტი უნდა განხორციელდეს ერთმანეთის პარალელურად. და ეს ყველაზე მნიშვნელოვანი ალბათ ანაზღაურება უნდა ქონდეთ მოქალაქეებს. სამუშაო ადგილები უნდა შექმნათ და ქვეყანა მომხმარებელი ქვეყნიდან წარმოებული ქვეყნა. და ბატონო გიგლა, როდის მოახერხებს საქართველოს ღია ნაგავ საგრარების გარეშე ცხოვრებას? ეს იყო ხათაშორის ძალიან კარგი კონფერენცია, რომელსაც მე ვესწრებოდი დილით და იყო იმ კვლევის პრეზენტაცია, რომელიც აჩვენებს, რომ ჩვენში გავრცელებული ძალიან ბევრი დაავადება მოდის აი აქედან. კი ბატონო. ამიტომ ჩვენ გვექნება აქტიური კომუნიკაცია მუნიციპალიტეტებთან, ინფრასტრუქტურა რეგიონალური განვითარების ინფრასტრუქტურის სამინისტროსთან, რომ ეს პრობლემები გადავჭრათ ინფრასტრუქტურულ რეჟიმში და ძალიან სწრაფად. მე მქონდა დანიშვლის წინა დღეს შეხვედრა იაპონიის საგარეო საქმეთა მინისტრთან, რომელიც ასევე დაკვირდა იმას, რომ ამ სფეროში აღმოგვიჩენენ დახმარებას. მაგრამ მთავარი არის კიდევ ერთი ამაგარი, როცა წეღან ჩართულობაზე ვლაპარაკობდი. ადამიანებო, აი თანამოქალაქეებო, შევხედოთ, როგორ ცხოვრობთ. ჩვენ ცხოვრობთ ისე, რომ ხანდახან ჩვენი საცხოვრებელი ეზო, რომელიც ჩვენი თვალსაწიერის არეალში არის მოქცეული, ის დასუფთავებული გვაქვს, ხოლო ჩვენი თვალსაწიერის მიღმა ხედავთ, რომ ჩვენ თვითონ ვანაგვიანებთ. ის დანაგვიანებული არეალი ჩამდინარე წყლების და სხვა ბუნებრივი პირობების გამო წამლავს არეალს და შემდეგ ჩვენ ვიღებთ კვების პროდუქტებს, მავნე ჰაერს და ასე შემდეგ და შემდეგ ჩვენ ჩვენგანო უნდა იზრუნოს გარემო. თვითოული ჩვენგანისთვის უნდა იყოს ზრუნვის საგანი და უნდა იყოს სირცხვილი დანაგვიანება. ეს უნდა იყოს გასაკითხები, თორე მარტო ჯარიმა, მარტო ადმინისტრაციული მექანიზმები აქ ვერ იმოქმედებს და სირცხვილი. ძალიან დიდი მადლობა ბატონო გიგლა, გარემოს დაცვისა და ბუნებრივი რესურსების მინისტრი გიგლა აგულაშვილი პასუხობდა 20-30 შეკითხვებს. რამდენიმე წუთში კი უკვე იყავთ და ნინოცა კახნიაური ჩაგვერთვება, ასე რომ დაგველოდეთ.